BMG ევროპულ სკოლაში უახლესი ტექნოლოგიების ციფრული სამრეწველო აპარატურით აღჭურვილი ინოვაციების ლაბორატორია FabLab-ი გაიხსნა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ სკოლის მოსწავლეები სასწავლო პროცესში ახალ ტექნოლოგიებს კიდევ უფრო აქტიურად გამოიყენებენ. რა შესაძლებლობაა ეს ევროპული სკოლის FabLab-ის მოსწავლეებისათვის? ამას ანუკა ჯოხაძე მოგუყვება და უკვე სტუდიაში გავაგრძელებთ სტუმრებთან ერთად სიახლეების გაცნობას. ესენი ევროპული სკოლის მოსწავლეები არიან, რომლებიც თანამედროვე ტექნოლოგიებს სასწავლო პროცესებში უკვე აქტიურად იყენებენ. FabLab-ი, რომელიც სკოლაში სულ ცოტა ხნის წინ გაიხსნა, ბავშვებს ახალი შესაძლებლობების აღმოჩენას სთავაზობს. ეს არის თერმოპრესი, რომელსაც შეუძლია დაბეჭდოს ყებზე, მაიკაზე, აი ხა პროცესია და ჭიქებზე. ეხლა ვიგანახებთ. ეს არის უკვე დამზადებული მაისი, ხო? დიახ, ევროპული სკოლის. პირველიდან მე-12 კლასის ჩათვლით სკოლაში მომავლის პროფესიების სწავლების სხვადასხვა პროგრამები დაინერგა, რომელიც მაღალტექნოლოგიური ცოდნის ბავშვობამდე მიწოდებას ემსახურება. შევცავიდე კალამზე და სხვადასხვა გაკვეთილები და ვაკეთებ სხვადასხვა ნამუშევრებს. მაგალითად, ეს გავაკეთეთ ბიოლოგიაში, ქონდა დავალება აფრიკაზე და გავაკეთეთ ეს აფრიკელი ქალები თავის ჩაცმულობით. ეს არის მე-7 კლასელების ნამუშევარი. აკეთებენ ისტორიაში ძველ თბილისს და გააკეთეს სახლები. და ახლა ვაკეთებ რაღაც ხეს, ფოთლები შემოდგომის ხეს. ინდუსტრიული რობოტექნიკა, 3D მოდელირება და ბიჭდა, მიკროელექტრონიკა და პროგრამირება ევროპული სკოლის მოსწავლეებისთვის ადრეული ასაკიდან უკვე ნაცნობია. ევროპული სკოლის ახალ ინოვაციების ცენტრში დაიწყეს სწავლა მომავლის პროფესიების, რომელიც ძალიან ტრენდულია მსოფლიოში. ამჟამად ვქნით ციფრულ ფაილებს და შემდეგ ვახდენთ ჩვენი ინოვაციური იდეების, ჩვენივე ძალებით განხორციელება თანამედროვე დადგარების გამოყენებით. ამჟამად ვეუფლებით ისეთ აპარატურას, მაგალითად 3D პრინტერი, ლაზერული მჭრელი, პროგრამირებადი საქარბა მანქანა და სხვა. ინოვაციების ლაბორატორია საზეიმოდ უკვე გაიხსნა. გახსნის ცერემონიალს განათლების მინისტრის მოადგილე ნაცია ზედგინიძეც დაესწრო. მისი თქმით, FabLab-ის გახსნა კიდევ ერთი წინ გადადგმული ნაბიჯია განათლების სისტემის სრულყოფისკენ. 21 საუკუნეში არის ის უნარჩვევები, რომლებიც საჭიროებენ მომზადებას და გლობალიზაციის პირობებში საჭიროა, რომ ჩვენმა ახალგაზრდობამ იცოდეს და ფლობდნენ იმ უნარჩვევებს, რომლებიც გამოადგება შემდგომში გლობალურ დონეზე დასაქმების პირობებში. რაც შეეხება განათლების სამინისტროს აღნიშნული რეფორმის ფარგლებში ზუსტადაც ლაბორატორიების მომზადება, რომლებიც იქნება აქცენტირებული ინოვაციებზე, STEM პრინციპებზე, 21 საუკუნისთვის აუცილებელ უნარჩვევებზე არის ნომერი 1 პრიორიტეტი. როგორც ევროპული სკოლის დირექტორი სოფო ბაზაძე ამბობს, FabLab-ის სასწავლო პროცესში სრულიად ახალი პრინციპების, STEM განათლების დანერგვას უზრუნველყოფს. მიღებული ცოდნით კი მოსწავლეები საქართველოში საერთაშორისო დონის ინოვაციური პროექტების განხორციელებას შეძლებენ. ევროპულ სკოლასა და კომპანია FabLab შორის გაფორმებული მემორანდუმის მიზანი გახლავთ ევროპული სკოლა გადაიქცეს STEAM ფორმატის სასწავლო დაწესებულებად. დღევანდელი დღე კი არის მაგალითი იმისა, რომ FabLab-ის გახსნით ევროპულ სკოლაში იწყება STEAM-ის კონცეფციის, STEAM-ის პროგრამის განვითარების ახალი ეტაპი. FabLab-ის გახსნა ევროპულ სკოლაში ეს არის ფაქტიურად სწავლების უპრეცედენტო მოდელი ქართულ საგანმანათლებლო სივრცეში, რომელიც ჩვენს მოსწავლეებს აძლევს საშუალებას განახორციელონ საერთაშორისო დონის პროექტები. ევროპული სკოლის ინოვაციური ლაბორატორიის მოწყობის პროცესში აქტიურად იყო ჩართული Future Laboratories. როგორც Future Laboratories წარმომადგენლები ამბობენ, მსგავსი ლაბორატორია რეგიონში პირველია. ეს არის რეგიონში პირველი ინოვაციების ლაბორატორია, რომელიც ინტეგრირებული არის STEM განათლებასთან. თავი ამოცანა არის, რომ ბავშვები მომზადოთ 21 საუკუნის გამოწვევებისათვის მივცეთ შესაბამისი ცოდნა და უნარები, რომელიც დაეხმარება წარმატების მოსაპოვებლად. ანუ აქ არის როგორც მომავლის პროფესიების სწავლება, ასევე ხორციელება მეწარმეობის და სტარტაპების შექმნის პროცესი.
ევროპულ სკოლაში ამ ეტაპზე განათლებას 900-მდე 33 ეროვნების მოსწავლე იღებს. სკოლა უკვე 10 წელზე მეტია, მოსწავლეებს იმ ცოდნასა და უნარჩვევებს აძლევს, რომლებიც წარმატების მიღწევაში მათ როგორც ადგილობრივ, ისე საერთაშორისო მასშტაბით დაეხმარება. ამის ერთ-ერთი მაგალითი კი სწორედ ინოვაციური ლაბორატორიის FabLab-ის გახსნაა. და საუბარს უკვე განვაგრძობთ ჩორენა აბესაძესთან, იგი ევროპული სკოლის ინოვაციური ტექნოლოგიების დეპარტამენტის ხელმძღვანელია. მადლობა შორენა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. დიდი მადლობა. და მივესალმები გიორგი ხაჩიძეს, Future ლაბორატორიის ოპერაციულ დირექტორს. რომელიც გუშინაც ვნახე, როგორ დაფუსფუსებდა სხვებთან ერთად იქ ადგილზე. კარგი ამბავია, წარმატებები მინდა თავიდანვე გისურვოთ, თუმცა ეს იყო საკმაოდ გრძელი გზა. ძალიან ბევრი ადამიანის ჩართულობით, ადამიანური რესურსის გარდა უზარმაზარი ფინანსური რესურსია. ყველა ნახავდა ამ ყველაფერში დახარჯული. ჩვენ როგორ წამოიწყეთ, მაინც მინდა კიდევ ერთხელ გადავიმეოროთ, იმიტომ რომ ქვისთვის და ქართულ ტელემაყურებელს ყოველთვის სჭირდება ყოველთვის გახსენება, ეს არ ხდება მარტო პოლიტიკაში, მერწმუნეთ, ყველაფერში ეს არის საჭირო და მით უმეტეს ესეთ მაგარ ამბავში, როგორცაც FabLab-ი ხويا. დიდი მადლობა, მოგესალმებით. როგორც თქვენ ბრძანეთ, ეს 2 წლის წინ დაიწყო STEM პროგრამის დანერგვა ევროპულ სკოლაში 2 წლის წინ დავიწყეთ, მაგრამ თავდაპირველად პირველი ნაბიჯების გადადგმისთვის მხოლოდ 2 პატარა ლაბორატორია ჰქონდა. ნელ-ნელა ვამატებდით სხვადასხვა რობოტებს, შემოდიოდა ცალკეული საგნები წრის სახით, ან რაღაც ერთეულ კლასებში, ანუ მთლიანობაში არ მოიცავდა ეს სკოლას და გარდა ამისა ჰქონდა პატარ-პატარა პროექტები, რომელშიც მოსწავლეები მონაწილეობდნენ, ჰქონდათ რაღაც მიღწევები. ცალკეული პედაგოგები ვცდილობდით STEM-ის გაკვეთილების ჩატარებას, იმიტომ რომ STEM-ის პროექტები უფრო ხანგრძლივია, მაგრამ შესაძლებელია რომ პატარა უნარებზე გასაცვლელად რაღაც მოკლე გაკვეთილები, მოკლე პერიოდი ავიღოთ და შევარჩიოთ ამისათვის. მსჯელობდით, ვაანალიზებდით ამ ყველაფერს და ნელ-ნელა მივედით იმ დასკვნამდე, რომ აუცილებელია ამ მიმართულებით სკოლის განვითარება და უფრო მეტიც ცალ-ცალკე ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. მთელი სკოლა მთლიანად უნდა ჩაება ამ საქმეში, ანუ უნდა მოხდეს კომპლექსური მიდგომა. კომპლექსური პრობლემების გადასაჭრელად და აი როგორც ხედავთ არის თუ არა STEM-ი უკვე ადაპტირებული. შეგვიძლია თუ არა თქვენ როგორც ევროპული სკოლის წარმომადგენელმა დამიდასტუროთ, რომ STEM-ი უკვე სრულად ადაპტირებულია ქართულ სინამდვილესთან, ქართულ საგანმანათლებლო სინამდვილესთან. მე შემიძლია დავადასტურო, რომ ჩვენ სკოლაში ნამდვილად ადაპტირებულია. ჩვენ სკოლაში ნამდვილად ადაპტირებულია, იმიტომ რომ ჩვენი სკოლის, ევროპული სკოლის ყველა პროგრამის, ყველა კლასი იღებს მონაწილეობას, თვითონ არიან მონაწილეები STEM განათლების შექმნის და STEM სივრცის შექმნის. იმიტომ რომ აქ მასწავლებელი არ არის უბრალოდ მასწავლებელი, მოსწავლეების გარეშე, მათი ჩართულობის გარეშე STEM სივრცე და FabLab-ი უბრალოდ არ იქნება. აქედან გამომდინარე ჩვენ სკოლაში დიახ ნამდვილად არის ადაპტირებული STEM განათლება. თქვენ ახსენეთ რომ როცა 2 წლის წინ ეს ყველაფერი დაიწყო, ჯერ იყო პატარა პროექტები, იყო კლას გარეშე შეხვედრები, წრეები და ასე. დღეს ეს არის თუ არა ერთიან საგანმანათლებლო სისტემაში გაკვეთილად და რომელი კლასი დაიწყება. ეტაპები კი ახსენეთ, მაგრამ აი დაახლოებით რა სხვაობა არის მეორე და მერვე კლასელის ურთიერთობა შორის, რითიც შეიძლება ისინი FabLab-ში დაგვიწყდნენ. დიახ, დღეს ჩვენ გვაქვს არა მხოლოდ გაკვეთილები პირველი კლასიდან დაწყებული მე-10 კლასის ჩათვლით, არამედ ასევე გვაქვს კლასგარეშე მუშაობაც. ანუ ის მოსწავლეები, რომლებიც აღარ კმაყოფილდებიან საგაკვეთილო პროცესით და უნდათ გაცილებით მეტი, ისინი გაკვეთილების შემდეგ მოდიან და რომ სავალდებულო საგანიც არის ამავე დროს. სავალდებულო დიახ, საგაკვეთილო ბადეში არის ჩასმული და ყველა კლასს აქვს საგაკვეთილო სავალდებულო პერიოდი, როდესაც ისინი სწავლობენ საგნებს, რა თქმა უნდა, პროგრამებს შორის განსხვავება. ესეც ადაპტირებულობის გამო ხდება, რომ თქვა მეორე კლასელი სხვა აბსოლუტურად სხვა პროგრამას გადის, მე-5 და მე-6 კლასელი აბსოლუტურად სხვა პროგრამას გადის. მე-10 კლასის დასრულების ყველა ის გაჯეტი, რომელიც თავმოყრილი არის ლაბში, იმიტომ რომ არ შემიძლია რომ ერთიანად სხვა სახელი მოუფიქრო. რეალურად რა უნარებს აძლევს მე-10 კლას დამთავრებულ ახალგაზრდას. ეს შეიძლება თუ არა ვთქვათ, რომ არის ერთგვარი პროფესია დღევანდელ რეალობაში, როცა შეიძლება სადღაც დასაქმდე, რაღაცა სამუშაო კონდეს, ანაზღაურება კონდეს და ასე შემდეგ. არის თუ არა ამ უნარების მოცვა, თუ ეს ნიშნავს უფრო სამომავლო, ვთქვათ, სამუშაოსთვის პროფესიისთვის ბაზის შექმნას.
ორივე შემთხვევაში მართალი ბრძანდებით და ახლა აგიხსნით რატომ. მე-10 კლასელი ბავშვი, რომელიც დაამთავრებს ევროპულ სკოლას, ყველა ის მოწყობილება, კომპიუტერით კონტროლირებადი და პროგრამირებადი მოწყობილობა უკვე იცოდინება, როგორ გამოიყენოს. გარდა ამისა, არა მხოლოდ გამოყენება, არამედ პროექტები ექნება განხორციელებული. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მას ექნება შექმნილი თავისი სტარტაპი და აქედან გამომდინარე კომპლექსურ პროექტებზე მუშაობა ნამდვილად ეცოდინება. მაგრამ ეს არის ის ცოდნა და ის უნარები, რაც ამასაკის მოსწავლეს სჭირდება. ანუ სკოლის პერიოდში რა განათლებაც უნდა მიიღოს, მოდით ასე ვთქვათ, 21 საუკუნის მოსწავლემ, რომელიც ცხოვრობს ტექნოლოგიების სწრაფად განვითარებად სამყაროში. მას ეს ცოდნა და ეს უნარები ექნება. მაგრამ ის რომ გახდეს პროფესიონალი, რა თქმა უნდა, ამ ცოდნაზე, ამ ბაზაზე შემდეგ უნდა გააგრძელოს უმაღლეს სასწავლებელში და უმაღლესმა სასწავლებლებმა გაცილებით უფრო მეტი ცოდნა უნდა მისცენ. თორე გიორგის თუ არ ლაპარაკებთ, კიდევ ის სტუმარი დაგვემატა მგონი. რომელიც გიორგი არასვენებს. მე არ ვიშო. კი, ამასთან ვიმართებით. და ამაზე გიორგი გვეტყვის უფრო მეც რა არის და რეალურად ვინ არის და ლაბში მე ბოლო კითხვა სწორედ იმაზე დავსვი, რა შესაძლებლობებს უქმნის ლაბორატორიის არსებობა. იმიტომ რომ თუ კი ცალ-ცალკე ვთქვათ, პატარა ლაბორატორიები არსებობთ რაღაცა მიმართულებით, ერთიანად თავმოყრა, აი რო ვერ ისენებ ეფექტ. თავმოყრა რა შესაძლებლობას აჩენს რეალურად და რა პროგრამით შეიძლება იმ შედეგის მიღება, რომელზეც ახლა ვსაუბრობთ, როცა საბაზისო ვთქვათ, ცოდნა უკვე სკოლაში არსებობს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ Future ლაბორატორი და ევროპული სკოლა დაახლოებით 6 თვის მანძილზე მუშაობდნენ იმისათვის, რომ ამ შედეგამდე მივსულიყავთ და ეს შედეგი რეალურად არის რამდენიმე მიმართულება. ანუ რეალურად ეს არის კომპლექსური პაკეტი, ანუ სრული პაკეტი იმისათვის, რომ ევროპულ სკოლაში STEM განათლება და მომავლის პროფესიები იყოს ძალიან წარმატებული და ბავშვებს მივცეთ 21 საუკუნის უნარჩვევები. და ჩვენთვის ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ ბავშვი, როდესაც დაამთავრებს ევროპულ სკოლას, მათ ჰქონდეთ საშუალება, რომ არ იყვნენ ასე ვთქვათ დასაქმებულები, არამედ თავად დაასაქმოს, ხუები შექმნან წარმატებული გლობალური კომპანიები. რაც შეეხება უშუალოდ ამ პროექტს, ეს მოიცავს რამდენიმე მიმართულებას. პირველი ეს არის ინფრასტრუქტურა, რომელიც ჩვენმა კომპანიამ ევროპულ სკოლაში განახორციელა მათთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს არის FabLab, რომელიც საერთაშორისო კონცეფტია და მოდის MIT-დან. ძალიან მნიშვნელოვანი ლაბორატორია იმისთვის, რომ ზოგადად ამ ლაბორატორიის იდეა არის ის, რომ შექმენი თითქმის ყველაფერი. ანუ ბავშვებს STEM-იდან, ქართულიდანაც, ისტორიიდანაც შეუძლია ჩამოვიდნენ ამ საგნებიდან და მასწავლებლებთან ერთად შექმნან საინტერესო პროექტები, რომელიც მათ ასევე სწავლაში დაეხმარება, იმიტომ რომ ვიცით, კეთებით სწავლება არის ყველაზე ეფექტური მეთოდი იმისთვის, რომ ბავშვმა ინფორმაცია დაიმახსოვროს. თქვენი ჩართულობა როგორ არის? ეს იყო ორგანიზება, აღჭურვა, რაღაცა ეტაპების განსაზღვრა, დატრენინგება ლაბის შექმნისას თუ მომავალში იქნებით ინტეგრირებულები ერთგვარად Future ლაბორატორი ევროპული სკოლის პროექტში? ზოგადად ჩვენი ორგანიზაცია მუშაობს ორი მიმართულებით, ეს არის კონსალტინგი, ანუ პირველი ეტაპი იყო ეს კონსალტინგი, რომლის ფარგლებში შეიქმნა ეს პროდუქტი, ხოლო მეორე ეს არის მენეჯმენტი, რომლის ფარგლებშიც მუდმივად ვითანამშრომლებთ ჩვენ სკოლასთან და ის სილაბუსები, კურიკულუმები და პროგრამები, რაც ჩვენ შევქმნით, ეს ყველაფერი გადაეცა სკოლას, ასე ვთქვათ, და მუდმივად ისარგებლებენ ამ ყველაფერს. ასევე ხარისხის კონტროლი, რომელიც საჭირო არის ამ სწავლების პროცესში, ესეც არის ჩვენი კომპანიის ნაწილი, რომელზეც ვართ პასუხისმგებლები, ასე ვთქვათ. და ასევე სასწავლო მეთოდოლოგია არის ძალიან მნიშვნელოვანი PBL, რომლის დანერგვაც დავიწყეთ ევროპულ სკოლაში და ეს მეთოდოლოგია რეალურად ზრდის 21 საუკუნის უნარების მქონე პროექტებზე დაფუძნებული სწავლება, რომელიც ბავშვს აძლევს კომუნიკაციის, კრეატიულობის, კოლაბორაციისა და კრიტიკული აზროვნების უნარებს. შემფასე ენთუზიაზმი, სანამ ანა კიდე კითხვით გადმოვა თქვენთან. ენთუზიაზმი ბავშვების, ანუ ჩამოსულები უკვე. მე კითხვა მე შორენასთანაც მექნება ბოლო ნაწილში ზუსტად ახლა საუბრის, მაგრამ მანამდე თქვენგან მაინტერესებს. რა ენთუზიაზმი ჩამოდი? მე გუშინიკ პირველ კლასელიც ვნახე. კი. რომელიც თამაშობდა, არ იყო ეს თლათ უკვე თამაში, მაგრამ თქვენგან მაინტერესებს მაინც შეფასება ამ ენთუზიაზმის. კი, ჩვენ რეალურად დავნერგეთ პროგრამები პირველიდან მე-10 კლასის ჩათვლით. ანუ პირველიდან მე-9 კლასის ჩათვლით ბავშვები სწავლობენ მომავლის პროფესიებს, ანუ იძენენ ტექნოლოგიურ უნარჩვევებს და hard skill-ები ქვია, ასე ვთქვათ,
ამ ყველაფერს გლობალურად თუ შევხედავთ და შემდგომ მეათე კლასში სწავლობენ სტარტაპებს და მეწარმეობას, რომლის ფარგლებში უკვე ამ ცოდნას აქცევენ კომერციულ პროდუქტად. რაც შეეხება პირველ კლასელებს, ისინი რობოტებს აპროგრამებენ უკვე, ეს ჩვენ გავუშვით საპილოტედ უკვე ევროპულ სკოლაში ეს პროცესი და ძალიან კარგად გამოსდით, ანუ კი სპეციალურად ისეთი კონსტრუქტორები არის თითოეულ საფეხურზე შერჩეული, რომ ბავშვმა შეძლოს იმუნარების დაუფლება, რაც გჭირდება. ანუ გააბუჭებს გითხარი რა ენთუზიაზმს რაც შეეხება იცავს განსაკუთრებით ამ რობოტს. 1-2 ესეთი თანაწამყვანი და ან ევროპული სკოლა, ან FabLab-ი მომადგება, მე ზარალის ანაზღაურება. შორენა ენთუზიაზმი მაინტერესებს ამ შემთხვევაში თქვენგან შეფასებით შემდეგ ნაწილში. კაი, გასაგებია პირველ კლასელები. მასწავლებლებს თავად ჩაყავთ ეს ბავშვები FabLab-ში. თუ იქ ინტერესი, ანუ ინტერაქცია როგორ დგება გასაგებია, მაგრამ აი ინტერესი როგორ იქნება, ან როგორ იქნებათ მე კონტაქტი თვითონ შეეძლებათ ჩასვლა და ამოუკიდებლად და FabLab-ში ყოფნა, ეგ მითხარით. დიახ, მართალი ბრძანდებით, ამ ეტაპზე რადგან გაკვეთილები აქვთ, გაკვეთილის პროცესში სიამოვნებით ჩადიან FabLab-ში და მუშაობენ. როგორც თქვენ ბრძანეთ და რაც გუშინ გაჩვენეთ, პირველ კლასელები უკვე აპროგრამებენ რობოტს. მადლობა ჩვენს კომპანია მეგობარ ფირმას იმისათვის, რომ მეთოდოლოგია სწორად შეარჩიეს, ანუ ყველა ბავშვის ასაკზე გათვლილი ტექნოლოგიაა შეძენილი იმისათვის, რომ ისინი დაინტერესდნენ და სიამოვნებით მოვიდნენ გაკვეთილებზე. მაგრამ გარდა ამისა, სიუჟეტში ჩვენ ვნახეთ ერთ-ერთი გოგონა საუბრობდა, რომ აი ესო ბიოლოგიის გაკვეთილიდან არისო გაკეთებული, ესო ისტორიის გაკვეთილზე სახლი გავაკეთეთო. ანუ უკვე დაიწყო ნელ-ნელა და დარწმუნებული ვარ, რომ მომავალში უფრო მეტად იქნება, არა მხოლოდ ეს გაკვეთილები, არამედ სხვა საგნის პედაგოგებიც ჩაიყვნენ ბავშვს FabLab-ში, იმისათვის, რომ თავიანთი პროექტები განახორციელონ. ოღონდ აი ამ განხორციელებაში დაჭირდება სწორედ FabLab-ის აპარატურის გამოყენება. ამისათვის FabLab-ი მზად არის, ანუ ეს მეორე მიმართულება გახლავთ. მასწავლებლებისთვის დაიწყო ვორქშოპების ჩატარება, იმისათვის, რომ ყველამ სკოლაში არა მარტო STEAM მიმართულებით რა საგნებიც არის და მოგეხსენებათ, ეს არის საიენსები, მათემატიკა, ტექნოლოგიები და არტი დავამატეთ ხელოვნება. არამედ ყველა პედაგოგმა შეძლოს გამოიყენოს მაქსიმალურად თავისი საგაკვეთილო პროცესისთვის და ეს არის სწორედ ინტეგრირება და ეს არის კომპლექსურობა სკოლის, რომ არა მარტო ცალსახად ვერ იტყვი, რომ MIT-ის copy-paste-ია, არა ადაპტირებულია ქართულ ადაპტირებულია ჩვენ საგანმანათლებლო სისტემას. შეუძლია ამ labs არსებული აღჭურვით, მიუხედავად რომ გაზრდილია გაფართოებული, რომ მთელი სკოლის ყველა კლასის მოსწავლეების დატვირთვას გაუძლოს. ანუ ეს იყოს განაწილებული დროში და პირველ სკოლისა უნდა აღინიშნოს ის, რომ ბავშვებს სასწავლო პროცესში დავაინტეგრირეთ ერთი საგანი, ევროპულ სკოლამ უზრუნველყო ის, რომ ბავშვებს ქონდათ ცალკე საგანი, რომელსაც ქვია რობოტიქსი და მომავლის პროფესიები და სწორედ ამ საგნის ფარგლებში ცხრილი გვაქვს ისე განაწილებული, რომ კლასები ჩადიან, როგორც მათემატიკას და ქართულს სწავლობენ, აქვთ პროგრამირება საგანი და აქვთ რობოტიქსი კვირაში ერთხელ, რომელზეც მიდიან და ითვისებენ სწორედ ამ ყველაფერს თითოეული საფეხურის მიხედვით. და რაც შეეხება ენთუზიაზმს, ზოგადად რაც დავიწყეთ სწავლება ბავშვებისგან ისმის შემდეგი ფრაზები, რომ ერთადერთი გაკვეთილია, რომელზეც წუთებს არ ვითვლი, რაღაცა არ მინდა რომ რობოტების სკოლაში. გუშინ მაგალითად 6 საათზე გავუშვით და სიამოვნებით გვიანობამდე დარჩებოდნენ. და აი გიორგი ბოდიშით დავამატებთ, დიახ ბრძანეთ. თუმცა ამჟამად ვაკეთებთ იმას, რომ აი ეს PBL-ი, რაც ვახსენეთ, სწორედ ესეც იწვევს ძალიან დიდ ინტერესს ყველა საგნის ბავშვების მიმართ, რადგანაც ამის ფარგლებში ბავშვები უკვე რეალურ პროექტებს ახორციელებენ, მათთვისაც უფრო სახალისო ხდება და ინფორმაციასაც უფრო ადვილად. მშობლების ფრაზა, რომ ჩემი შვილი ინტერნეტში დაძვრება უკვე აღარ არის მაღალი სტანდარტის, ჩემი შვილი რობოტს აპროგრამებს, ეგ არის მინიმალური რობოტი მიყიდეო, მე ნახავ. დიახ, ეს ინტერესით მართალი ძანდებით გავიჩნდათ. ანუ გიორგი მახსენა და მაინც დავაზუსტებდი, ანუ ორი გაკვეთილი გვაქვს პრაქტიკულად ყველა კლასში, ერთი გაკვეთილი ეს არის რობოტიქსი, სადაც FabLab-ში ატარებენ ბავშვები და გარდა ამისა გადავწყვიტეთ, რომ აი ეს საქართველოში ცნობილი ICT ინფორმაციული და საკომუნიკაციო ტექნოლოგიები შეგვეცვალა პროგრამირების გაკვეთილებით და პრაქტიკულად პროგრამირება აუცილებლად რობოტიკის პროგრამირება ეს მომავალია. ანუ დიახ, კოდინგს ვასწავლით იმისათვის, რომ რობოტები დააპროგრამირონ და ეს რაღაც ხელოვნური ინტელექტზე გასვლა უკვე სკოლაში მოვახდინოთ. და ასე რომ დილის 9-ის ნახევრიდან საღამოს 7-8 საათამდე თუ არიან
მოსწავლეები ჰაკათონებს რო დავიწყებ ჩაბატკვირა სკოლაში გვეყოლებიან და რა ვიცი დიხ მე მაგას საკუთარ ოჯახზე გამოვსდი მაგას ვატყობ მალე მადლობა შორენა აბესაძის მოგზაურობისთვის იგი ევროპული სკოლის ინოვაციური ტექნოლოგიების დეპარტამენტის ხელმძღვანელია გიორგი ხაჩიძე Future Laboratories ოპერაციული დირექტორი აგერ შორენასთან ერთად მოკიდეთ ხელი ირაკლი ქაშიბაძეს ყველაფერის დანარჩენი რობოტები იქ რო დაძძვრებოდნენ დაფრინავდნენ და დადიოდნენ გუშინ ოღონდ ისე რომ ჩემს კომპიუტერზე მივაერთებ, არ დაჭირდება არანაირი აპდეითი, საიმისოთ რომ ყველაფერი აქ გავმართოთ სტუდიაში და ეს უახლოეს მომავალში გავაკეთოთ. ამაზეც აქ დაგიკავშირდებით, რომ აქ იყოს ყველაფერი განლაგებული. მართლა ყველაფერი მოძრაობდა, არ ვხუმრობ, გადაღებული მაგ. თანაც ბავშვების მიერ იყო, ბავშვების მიერ მართლა. არა, ბავშვები არ მოიყვანოთ, მშობლები დაგვერევიან, გაკვეთილსაც დენენ, არ გვიქ. აი თქვენ ჯობია.